არაა ისე თითქოს იღბალი, შემთხვევითობა და გაურკვევლობა ცხოვრებაში როლს არ თამაშობდეს. თამაშობს. იღბალი როგორც კარგი, ისე ცუდი, გარკვეული დოზით ჩვენი ცხოვრების ნაწილია. მაგრამ განმარტების მიხედვით იღბალზე კონტროლი არ გვაქვს და ამიტომ ჩვენი ჩვევებიც მნიშვნელოვანია. ჩვევებისთვის ყურადღების დათმობა და მათი კარგად გააზრება საჭიროა, რადგან ჩვევებიც განსაზღვრავს ცხოვრებისეულ შედეგებს და ჩვენი ცხოვრების იმ ნაწილს წარმოადგენს, რომელზეც გავლენა გვაქვს. ესე იგი, გადამწყვეტი არც მხოლოდ იღბალია და არც მხოლოდ ჩვევები. მაგრამ ერთ-ერთი მათგანის კონტროლი შეგიძლია და ერთადერთი გონივრული სტრატეგიაც სწორედ იმაზე კონცენტრირებაა, რაზეც კონტროლი გაქვს. თუ მთელ დროს ისეთ რაღაცებს დაუთმობთ, რასაც ვერ ვაკონტროლებთ, უბრალოდ იმედგაცრუებულები დავრჩებით. ნიჭი და გენებიც თამაშობს როლს და მნიშვნელოვანია. ადამიანები ბუნებრივად მიდრეკილები არიან იმისკენ, რაც მათ უკეთესს ხდის. მაგრამ თითქმის ყოველთვის, როდესაც ვინმე კონკრეტულ სფეროში განსაკუთრებულად გამორჩეულია, გარდა იმისა, რომ ბუნებრივად ნიჭიერია და მიდრეკილება აქვს ამ სფეროსკენ, ასევე ამ მიმართულებით ძალიან ბევრი აქვს ნაშრომი. ამიტომაც შეიძლება ნიჭიერი იყო, მაგრამ წარმატებას ვერ მიაღწიო, თუ შენი პოტენციალის რეალიზაციისთვის საჭირო კარგი ჩვევები არ გექნება. ცხოვრებისეული მიღწევები ხშირად ჩვენი ჩვევების საზომია. ადამიანები ხშირად ამბობენ, მინდა მეტი ფული მქონდეს, ან მინდა წონაში დავიკლო, ან მინდა რაიმეს მიღწევა. მაგრამ სიმართლე ისაა, რომ საბანკო ანგარიში ფინანსური ჩვევების საზომია. წონა კვებასთან დაკავშირებული ჩვევების საზომი. ცოდნა კი სწავლასა და კითხვასთან. ის, რაც უნდა შეიცვალოს, არა საბანკო ანგარიში, გამოცდის ქულა ან სასწორზე რიცხვია, არამედ ის ჩვევები, რომლებიც წინ უძღვის ამ შედეგებს. თითოეული ჩვენი მოქმედებით თითქოს ხმას ვაძლევთ პიროვნების იმ ტიპს, რომელიც გვინდა რომ გავხდეთ. თუ ჩამოვაყალიბებთ სწორ ქცევასა და ჩვევებს, მაშინ შეგვეძლება ხმა ამ ახალ იდენტობას მივცეთ. იმ სასურველ პიროვნებას, რომელიც გსურს ვიყოთ. ეს ერთ-ერთი მიზეზია, რის გამოც მცირე ჩვევები ასე მნიშვნელოვანია. ისინი ცხოვრებას ერთი დღეღამის განმავლობაში არ ცვლიან. ერთი აზიდვის გაკეთებით სხეულს ვერ შეცვლი, თუმცა ხმას აძლევ პიროვნების იმ ტიპს, რომელიც ვარჯიშებს არ აცდენს. ერთწუთიანი მედიტაცია მაშინვე ვერ დაგამშვიდებს, თუმცა ამით ხმას მისცემ ისეთ ადამიანს, ვინც რეგულარულად მედიტირებს. ნამდვილი მიზანი არ არის მარათონის გარბენა. მიზანია გახდე მორბენალი. მიზანი არ არის წიგნის დაწერა. მიზანი არის გახდე მწერალი. როდესაც ამ იდენტობას შეიძენ, ქცევის შეცვლას აღარ ეცდები. უბრალოდ იმოქმედებ ისეთი პიროვნების შესაბამისად, როგორადაც საკუთარ თავს უკვე ხედავ. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ ქცევა ჭეშმარიტად შეიცვალე, რეალურად ამით იდენტობას შეიცვლი და ამ ცვლილებების მეშვეობით გაცილებით იოლი იქნება ყოველ დღე ასე გააგრძელო. დიდად საკუთარი თავის მოტივირებაც აღარ გჭირდება. უბრალოდ ამბობ, ესაა ვინც ვარ. ხშირად ჩვევებთან რთული შესათანხმებელია დაჯილდოების სისტემა. არსებობს დაუყოვნებელი შედეგი, დაუყოვნებელი ჯილდო და არსებობს საბოლოო ჯილდო. რატომ არის ცუდი ჩვევების ჩამოყალიბება მარტივი? იმიტომ, რომ მათ დაუყოვნებელი ჯილდო მოჰყვება, რაც სასიამოვნოა. რა არის დაუყოვნებელი ჯილდო დონატის ჭამისას? უბრალოდ კარგი შეგრძნებაა, ტკბილი, შაქრიანი და გემრიელია. თუ ამ ჩვევას ასე ნახევარი წლის განმავლობაში შეინარჩუნებ, შესაბამის საბოლოო ჯილდოსაც მიიღებ, რომელიც არც ისე სასიამოვნო იქნება. მეორე მხრივ, ვარჯიშის დაუყოვნებელი ჯილდო სულაც არ არის ასეთი კარგი. კუნთები გტკივა, სხეულიც ისევე გამოიყურება როგორც ვარჯიშამდე, შენი წონაც დიდად არ შეცვლილა. თუმცა თუ ამ ჩვევას შეინარჩუნებ 6 თვე, 1 ან 2 წელი, საბოლოო შედეგი სასიამოვნო იქნება. იმისთვის, რომ კარგი ჩვევები ჩამოიყალიბო და ცუდ ჩვევებზე უარი თქვა, დაგეხმარება გაარკვიო შენს წარმოდგენაში როგორ გადმოიტანო ცუდ ჩვევებთან დაკავშირებული გრძელვადიანი შედეგები მომავლიდან აწმყოში. კარგად გაიაზრო, ახლა ცოტა გაწვალდე, მაგრამ სურვილი გაგიჩნდეს, რომ მომავალში ეს ჩვევები აღარ გაიმეორო. ასევე, კარგ ჩვევებთან დაკავშირებულ გრძელვადიან შედეგებზე ფიქრი, დაგეხმარება გქონდეს მიზეზი, გადალახო ჩვევების ჩამოყალიბების რთული პერიოდი და შეინარჩუნო ეს ჩვევები, რომ სასურველი შედეგები, რომლებიც დაუყოვნებელი არაა, ნელ-ნელა დაგროვდეს. რომ შევაჯამოთ ეს კოგნიტური დისონანსი და ჯილდოების შეუთავსებლობა, კარგი ჩვევების ხარჯი მიმდინარე მომენტშია, ხოლო ცუდი ჩვევების ხარჯი მომავალში. და ის ფაქტი, რომ ახლანდელი მომენტი უფრო გვადარდებს ვიდრე მომავალი, ჩვევების შეცვლას ართულებს. ერთ-ერთი ყველაზე პრაქტიკული რჩევაა გარემოს შესაბამისად მოწყობა. ზოგჯერ სულ ესაა, რაც გჭირდება. თუ ამ ნაბიჯს გადადგამ, შესაძლოა დანარჩენი ძალიან მარტივი იყოს. მაგალითად, ვაშლით სავსე თასი თაროზე რომ შემოდო, შეიძლება მეტი არც იყოს საჭირო, რომ ვაშლის ყოველდღე ჭამის ჩვევა გამოიმუშაო.
თუ გსურს ტელევიზორის ყურებას მოუკლო, შეიძლება კარადაში მოთავსება ამ ჩვევის შესამცირებლად საკმარისი იყოს. აღარ გამოიწერო კვების ბლოგები და ნაკლებად გექნება ცდუნება, რომ ტკბილეული მიირთვა. რაც შეეხება მობილურ ტელეფონს, სცადე რომ აპლიკაციები წაშალო, მაგალითად Instagram-ი. ასე Instagram-ის გამოყენებასთან დაკავშირებით შენთვის სასურველ ჩვევას შეიძენ, რადგან ყოველ ჯერზე როცა შემოწმება მოგინდება, მოგიწევს კომპიუტერში ნახო. საკუთარი გარემოს შეცვლა პირველი ნაბიჯის გადასადგმელად კარგი ადგილია. ასევე კარგი იდეაა 2 წუთის წესი და ჩვევების შეკვეცა და მაქსიმალურად გამარტივება. იმდენად უნდა შეამცირო, რომ პასუხის გაცემა შეგეძლოს კითხვაზე. შემიძლია თუ არა ეს ჩვევა ყველაფრის მიუხედავად 98% შემთხვევაში შევასრულო. თუ კითხვაზე პასუხი არის არა, მაშინ ეს ჩვევა იმდენად დიდია, რომ მისი გამომუშავების დაწყება ამ ეტაპზე არ ღირს. ყველა ჩვევას აქვს შესავალი წერტილი, ან პირველი გადასადგმელი ნაბიჯი და კარგი აზრია ჯერ ამ მიმართულებით დახვეწაზე იმუშაო. ერთი საინტერესო ამბავი ამასთან დაკავშირებით ქორეოგრაფ Twyla Tharp-ის შესახებაა. ის დღემდე ვარჯიშობს. დაახლოებით 50-იანებიდან მოყოლებული, დღეში 2 საათი მაინც. მთელი კარიერა ცეკვაში გაატარა, თუმცა ის სულაც არაა ფოკუსირებული ვარჯიშის ჩვევაზე. ჩვევა, რომელზეც ის ზრუნავს, როგორც თვითონ ამბობს, შემდეგია. ვიცვამ სავარჯიშო ტანსაცმელს, გავდივარ ქუჩაში და ვაჩერებ ტაქსის. თუ ეს ყველაფერი ვქენი, მაშინ ჩვევა შესრულებული მაქვს. იდეა, რომელიც მან გააცნობიერა, ისაა, რომ ჩვევები ხშირად შესავალი წერტილია და არა საბოლოო. ამ შემთხვევაში შესავალი წერტილი ტაქსია და არა სპორტული დარბაზი. ჩვევა შენი ცხოვრების უფრო დიდ რუტინაში შესასვლელივითაა. თუ შეძელი გაიწაფო ამ ჩვევის, ამ პატარა მნიშვნელოვანი მომენტის გამოყენებაში, რომელიც განსაზღვრავს თუ რა მოხდება დროის მომდევნო მცირე მონაკვეთში, დანარჩენი თავისით ლაგდება. შეიძლება დღე ან შენი საქმის კეთებით დაიწყო, ან სკროლვით და სიახლეების ნახვით. და თუ რა მოხდება შემდეგი საათის განმავლობაში, განსაზღვრულია იმით, თუ როგორ მოიქცევი პირველ 30 წამში. თუ სკროლვა დაიწყე, დიდი შანსია მომდევნო საათი დაკარგული იყოს. მაგრამ თუ შენი საქმით დაიწყებ, თუ დახელოვნდები ამ საწყისი წერტილის სწორად გამოყენებაში, მაშინ სწორი მიმართულებით წახვალ და ეს ინერცია დაგეხმარება დანარჩენ საქმეს მიხედო. იმედის მომცემია იმის გააზრება, რომ ჩვევების ჩამოსაყალიბებლად რეალურად ბევრი არაფერია შესაძლებელი. შესაძლოა დღის განმავლობაში სულ 5 ან 10 ასეთი პატარა საწყისი წერტილი იყოს, რომელიც განსაზღვრავს პროდუქტიული იქნება თუ არა დროის მომდევნო მონაკვეთი. თუ შეძელი გადააწყო შენი გარემო, ან გახდე საზოგადოების ნაწილი, ან თავიდან ჩამოაყალიბო ჩვევები ისე, რომ ამ საწყისი წერტილების სწორად გამოყენებაში დაოსტატდე, დღეს უფრო პროდუქტიულად გაატარებ. ასე რომ ეს 3 რამ, გარემოს მოწყობა, ჩვევების შეკვეცა და საწყისი წერტილების მართვა, ჩვევების ჩამოსაყალიბებლად მშვენიერი პირველი ნაბიჯებია.